Otchivlis Telavši Evropi Sabčo sa informacijo kampanii spargulepši șețuale scenarii și asrugle șenii roli, porum teatrii da diskusia gaimărta. Honis ziebasis mokala kebi estrebodnen, romlebiți da interesebulni arian monacile oba miigon adgilobriv doneze politikis gansazgraši. Stumreb șesadzleboba hkonda chartul iugnen performansși, damati șehedulebis ameb șețualat mocemuli scenarii. Porum teatris mizans mokala kebi snobirebis amagleba, damatuisimis chuenebac წარმოადგენდა, თუ როგორ შეიძლება მცირე ინიციატივებმა და ინდივიდუალურმა ქმედებებმა დიდი ცვლილებები და სარგებელი მოიტანოს საზოგადოებისთვის. Კამპანიის ფარგლებში შეხვედრები ჯამში 15 საპილოტე მუნიციპალიტეტში ჩატარდება. The Austrian Development Corporation really appreciates. Austria's განვითარების სააგენტოსთვის ნამდვილად დასაფასებელია ევროპის საბჭოს ძალისხმევა, რომელიც ემსახურება მოქალაქეების დემოკრატიულ პროცესებში ჩართვას და მათი უფლებების გათვალისწინებას ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. დღეს ძალიან საინტერესო შეხვედრა გაიმართა, რის შემდეგაც ჩატარდა ფორუმ თეატრი, სადაც ნებისმიერ მოქალაქეს შეეძლო შეეცვალა წარმოდგენილი სიტუაციური სცენარი და საკუთარი როლი ამაშა სცენარის გაუმჯობესებაში. Ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენ კიდევ გავაგრძელებთ სხვადასხვა რეგიონებში შეხვედრებს. Ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის საუკეთესო გზა მოქალაქეებისა და ხელისუფლების გაერთიანების პროცესში, რაც არის ამ კამპანიის ერთადერთი მიზანი. Დღეს თელავში ევროპის საბჭოს ორგანიზებით ჩატარდა კამპანიის საინფორმაციო კამპანიის ღონისძიება. Ევროპის საბჭო ახორციელებს კამპანია შეცვალე სცენარი შეასრულე შენი როლი, რომელიც 15 მუნიციპალიტეტში ტარდება, მათ შორის არის ერთ-ერთი თელავი და დღეს თელავის მოსახლეობას ჰქონდა შესაძლებლობა ჩართულიყო ფორუმ თეატრში და თავისი მონაწილეობით და ინიციატივით შეეცვალა სცენარი. Და ეს არის ზუსტად იდეა ამ კამპანიის, რომ ერთ ადამიანის ინიციატივა შეუძლია რომ შეცვალოს სცენარი. Კამპანიის ერთ-ერთი მიზანი არის სწორედ ის, რომ და მთავარი მიზანი არის ის, რომ მუნიციპალიტეტებში მოსახლეობამდე მიიტანოს მესიჯი, რომ მონაწილეობას შეუძლია მათ გარემოს შეცვლა და შეუძლიათ ასევე ის, რომ მაქსიმალურად გამოიყენონ მუნიციპალიტეტში არსებული ჩართულობის მექანიზმები, გამოიჩინონ ინიციატივა და მიაწვდინონ თავიანთი ხმა ადგილობრივ უწყებებს. ფორუმ თეატრთან დაკავშირებით შემიძლია 4 რაღაცის თქმა. Პირველი. Თვითონ ფორუმ თეატრის იდეა ძალიან კარგია, ძალიან კარგად არის მოფიქრებული თავის დროზე და მაგის გაგრძელება რეალურ ცხოვრებაში ძალიან კარგია. Მიხარია რომ ეს თიდეები არსებობს. Მეორე. Თემა იყო კარგად შერჩეული. Ანუ მანამდე საუბარსაც უკავშირდებოდა ზოგადად მნიშვნელოვანი საკითხია, მით უმეტეს ჩვენს თემში, თელავში კონკრეტულად, იმიტომ რომ ცოტა ნიჰილიზმში ვართ ხოლმე. Მესამე, მსახიობები კარგად შედიოდნენ ემოციაში და მაყურებელში უფრო რეალობის განსასაც აღძრავდა და უფრო ემოციურიც იყო შედარებით. Და მეოთხე, როცა ასეთ თემაში ერთვები და ფორუმ თეატრში ერთვები, ხედავ რომ სხვადასხვა გადმოსახედებიდან შეგიძლია უყურო კონკრეტულ პრობლემას. Რეალურ ცხოვრებაში ამის ფუფუნება იმდენად ხშირად არ გვაქვს, იმიტომ რომ ყოველ ადამიანს ყოველთვის არ უწევს მსგავსი პრობლემის გავლა სხვადასხვა როლებიდან. Ასე რომ პრობლემის სხვადასხვა მხრიდან შეხედვა და მისი მოგვარებისთვის ზრუნვა მნიშვნელოვანი უნარია, რომელიც ახალგაზრდებს ძალიან სჭირდება და არა მხოლოდ ახალგაზრდებს. But I think it's really worth it to spread out and